ქართული ოცნების წევრის გოჩა გელაშვილის მეუღლეს ბაზალეთის ტბაზე ბუნგალო დაუნგრიეს თავად გოჩა გელაშვილი კი ცემეს. თამარ მდივანი საქმის გამოძიებას ითხოვს, თუმცა ოფიციალურ უწყებებიდან ვერ გაარკვია აღძრულია თუ არა სისხლის სამართლის საქმე. რა მოხდა ბაზალეთის ტბაზე, ნახეთ ჩვენი რეპორტაჟი დუშეთის რაიონიდან. ბაზალეთის ტბაზე საკუთარი ბუნგალოს დანგრევის შესახებ თამარ მდივანმა მეზობლისგან შეიტყო. ადგილზე მისულს ბუნგალო განადგურებული, ნივთები კი დამტრეული დახვდა. გამგეობასთან ერთად დაინგრეს ყველაფერი რა, მაგრამ გამგეობა რო ანგრევს, უნდა გაგაფრთხილოს, თუ რამე იქ უკანონო ხდება, ხდება ხო? უნდა გაგაფრთხილოს წერილობითია თუ რაღაცა და ჯერ მოისმინოს, ხო? იქნებ ვასრულებთ იმ რაღაცას, თუ რაღაცა არის იქ შეცდომა დაშვებული. ბუნგალო ტბაზე თამარ მდივნის ოჯახმა 3 წლის წინ ბიზნეს პარტნიორთან ერთად ააშენა. ამ ხნის განმავლობაში მეწილესთან მიწის საკუთრებაზე დაობდა. სადაო ის ტერიტორია იყო, სადაც ახლა ამ ობიექტის მშენებლობა მიდის. თამარ მდივანი ამბობს, რომ დარბევის პროცესში დუშეთის გამგეობის წევრებთან და პოლიციელებთან ერთად მონაწილეობდნენ მუშებიც, რომლებიც ინციდენტის მერე ახალი მუშებით შეცვალეს. ქვენ ხო არის ციტეს რო დაანგრიეს? აქ რო დაანგრიეს ეს როდის მოხდა, როგორ მოხდა? იმ დროს არ მუშაობდით აქ როცა? მეორე ინციდენტი ტერიტორიის დარბევიდან 2 დღის შემდეგ მოხდა. თამარ მდივანი ამბობს, რომ ბაზალეთის ტბაზე მისულს თავს ყოფილი პარტნიორი ორ მამაკაცთან ერთად დაესხა. შეხლა შემოხლისას უცნობი მამაკაცებიდან ერთ-ერთი დაიჭრა. აღიძრა თუ არა მომხდარზე სისხლის სამართლის საქმე. ამ კითხვაზე თამარ მდივანი პასუხს ვერ იღებს. არც დუშეთის გამგეობაში და არც მცხეთა-მთიანეთის პოლიციის სამართველში ამ კითხვაზე არ გვიპასუხეს.